ადამიანი. სამწუხარო ამბავი მაქვს. პირდაპირ გეტყვი და გაუძელი თუ შეგიძლია. არსებობს ადგილები, სადაც შენი ყოფნის აზრი სრული ნულია. ადამიანო, უარესი ამბავი ცნობს, რომ არსებობს ადგილები, სადაც შენი არ ყოფნის აზრი ნულიც არ არის. მაგრამ მოდი ამას არ გეტყვი. დაგიმალავ სადმე ბნელ და ნესტიან ადგილას. მაგალითად ჩემში. და რაკიღა თვითონ არ გეტყვი, ვერც მიაგნე. დარჩება ჩემში საიდუმლოდ. მაგრამ ვაი თუ ჩემს შემდეგ ვინმე გატეხოს ჩემი სულის ყულაო. ამოვალაგოს ეს და ამასთან ერთად მრავალი სხვა დამალული. გამზეუროს, გაახიტოს, გააბაზროს. ქვეყანას მოსდოს, მორთოს ქეიფი, თავზარდამცემი აღმოჩენით ჩემი ძიების, რომ არსებობს ადგილები, სადაც შენი არ ყოფნის აზრი ნულიც არ არის. მე რა მკვდარს რაღაც შემაწუხებს, შენი თავზარი, შენი დარდი, რომ არსებობს ადგილები, სადაც შენი არ ყოფნის აზრი ნულიც არ არის. მაშინ 64 მოგეჩვენება ის ადგილები, სადაც შენი ყოფნის აზრი თუნდაც ნულია. ვისი თქვა მინდა? ალბათ იმის, რომ ადგილები ზოგი შენით, ზოგი უშენოდ გაბნეულია სამყაროში, ზოგი ნულით, ზოგი უნულოდ. ადამიანო, შენ კი დადიხარ ამ ადგილებში ზოგჯერ სულით, ზოგჯერ უსულოდ. ო, სამწუხარო ამბავი, там პირდაპირ. მაგრამ რაკი უკვე გითხარი, გადაგრჩენი. უნდა გაუწია.